სამწუხაროდ ამ დღეებში შესაძლოა ჩვენ უკვე უკრაინისკენ მომგზავრებოდით კიდევ ერთი ქართველი შეეწირა აქ საომარ მოქმედებებს გიორგი ჯანელიძე მინდა იმედი მქონდეს რომ აღარ გაგრძელდება მსხვერპლი და ეს პრობლემები მოგვარდება მშვიდობიანი გზით თუმცა ჯერჯერობით ამის ნათელი პერსპექტივა არ ჩანს ჩვენი ვიზატის მიზანია გავაგრძელოთ ის ძალიან მეგობრული ძალიან სათანამშრომლო ურთიერთობა რაც გვაქვს ჩვენს კოლეგებთან უკრაინის რადას წარმომადგენლებთან გვექნება შეხვედრები ამასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ასე რომ ჩვენ ვაგრძელებთ ორ ქვეყანას შორის ჩამოყალიბებულ ურთიერთობებს და მე დარწმუნებული ვარ რომ უკრაინა და საქართველო ძალიან მალე ერთად გახდება მშვიდობიანი ევროპის ნაწილი